საშუალო ხელფასი ზრდას აჩვენებს. საქსტატის თანახმად მეორე კვარტალში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი 1551 ლარამდე გაიზარდა. წლიურად თითქმის 16%-ით კერძო სექტორში კი ზრდის ტემპმა 17% შეადგინა. საშუალო ხელფასის მატება კვლავ უმეტესად ისეთაც მაღალანაზღაურებადი დარგების ხარჯზე ხდება, ხოლო თავად ხელფასის ნამატის დიდ ნაწილს კვლავ ქვეყანაში არსებული ორნიშნა ინფლაცია ჭამს. როგორია ხელფასების ზრდის სტატისტიკა და მიზეზები? ნუცა შუბაშვილი უნდა შემოგვერთეს პირდაპირ ეთერში. ნუცა, რის ხარჯზე იზრდება საშუალო მაჩვენებელი ხელფასის? ძირითადად რომელი დარგები უწყობენ ხელს ამ ზრდას და მართლაც რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საშუალო სტატისტიკურ მოქალაქეს საქართველოში შეიძლება ჰქონდეს 1551 ლარი ხელფასი და რომც ჰქონდეს, რამდენად საკმარისია ეს ორნიშნა ინფლაციის პირობებში? კვარტალში საშუალო ხელფასი 213 ლარით 1551 ლარამდე გაიზარდა. თუმცა ნომინალურ თვიურ ანაზღაურებაზე საუბრისას რამდენიმე ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ. პირველი, ეს მაჩვენებელი 20%-იან საშემოსავლო გადასახადსაც მოიცავს, შესაბამისად უშუალოდ დასაქმებული უფრო ნაკლებ ანაზღაურებას იღებს. ამასთან გასათვალისწინებელია ქვეყანაში უკვე 1 წელზე მეტხანს არსებული ორნიშნა ინფლაცია, რაც ჩვენი ანაზღაურების მწყიდელ უნარიანობას ამცირებს და გამოდის, რომ რეალურად ხელფასები უფრო ნაკლებადა გაზრდილი, ვიდრე ეს 16%-ია. ბოლო მონაცემებით საქართველოში წლიურმა ინფლაციამ თითქმის 11% შეადგინა, ხოლო რიგ პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, მათ შორის სურსათზე, ფასები კიდე უფრო მეტადაა გაზრდილი. აღნიშნული საილუსტრაციოდ შეიძლება მოვიყვანოთ ასევე საქსტატის მონაცემებით, მაგალითად 2015 წლის აგვისტოში, რასაც 1551 ლარად, ანუ დღევანდელ საშუალო ხელფასად შეიძენდით, ახლა იმავე პროდუქტის საყიდლად 2321 ლარი დაგჭირდებათ. რომ დავობრუნდეთ საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებს, შეიძლება ითქვას, რომ საშუალო ხელფასის მატება კვლავაც უმეტესად ისედაც მაღალანაზღაურებადი დარგების ხარჯზე ხდება. ყველაზე მაღალი ხელფასები კვლავაც ისეთ დარგებში ფიქსირდება, როგორიცაა საინფორმაციო და კომუნიკაციის სფერო, სადაც საშუალო ხელფასი 310 ლარს აჭარბებს. ასევე მაღალი ხელფასებია ისეთ დარგებში, როგორიცაა სადაზღვო, საფინანსო სფეროები, მრეწველობა. თუმცა, როგორც თქვით, ეს მონაცემები საშუალოა და არსებობს არაერთი სექტორი, სადაც ხელფასები ამ საშუალო მაჩვენებელზე გაცილებით დაბალია. ამაზე მოწმობს შემოსავლების სამსახურის სტატისტიკაც. მაგალითად, წელს პირველ კვარტალში 600 ლარამდე ხელფასი 231000 ადამიანს ჰქონდა, ხოლო 1200 ლარამდე ანაზღაურება 257000 ადამიანს. ეს რეალობაში ვერ აისახება მოქალაქეებზე, ვინაიდან უკვე წელიწადზე მეტი ხანია ჩვენ გვაქვს ორნიშნეს ვთქვათ ინფლაცია. პირობითად, ერთი წლის განმავლობაში რო შევკრიფოთ ყოველთვიური ინფლაცია საშუალო მაჩვენებელს, რასაც მივიღებ, ეს გამოვაკლოთ ხელფასის ვთქვათ მაჩვენებელს და მე ვნახოთ რეალურად რამდენის გაიზარდა. ჩვენ გვექნება ზდა, მაგრამ ეს ზდა ნომინალში იქნება გაცილებით მაღალი, ვიდრე ის რეალურად. რეალურად შეიძლება კლებაც კი ქონდეს. ამას ემატება თვითონ ხელფასის, საშუალო ხელფასის დათვლის ის არასწორეს ვთქვათ მიდგომა, ანუ ჩვენ არ ვეთვით მედიანურით, ანუ წონებად, არამედ თლიანი სახელფასო მაჩვენებლის გაერთიანებას და მის გასაშველებას ვახდენს, რაც პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ დაბალ ხელფასიანებისთვის ეს მაჩვენებელი ძალიან მაღალი ჩანს და ძირითადად ეს არის ტოპ მენეჯერებისა და ძალიან მაღალ ხელფასიანი ადამიანების დასაქმებულების ხარჯზე გაზრდილი საშუალო მაჩვენებელი და არა ვთქვათ დაბალ ხელფასიანების. წელს მეორე კვარტალში საშუალო ხელფასი გაიზარდა ბიზნეს სექტორშიც, კერძოდ 17%-ით 1626 ლარამდე. როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, მზარდი ინფლაციის ფონზე მათ მართლაც მოუწიათ და გაზარდეს დასაქმებულებისთვის ხელფასები, თუმცა ბიზნესი იმაზეც მიუთითებს, რომ ბოლო პერიოდში ქვეყანაში დაფიქსირებული მაღალი ეკონომიკური ზრდა და შესაბამისად ასეთი ტემპით მზარდი საშუალო ხელფასი შესაძლოა დროებით იყოს. ამასთან მიუხედავად მზარდი ხელფასების, რიგ სექტორებში კადრების დეფიციტი კვლავაც პრობლემაა, კერძოდ მსგავსი გამოწვევის წინაშე კვლავაც აქტიურად დგას სტუმართ მასპინძლობის სექტორი, სადაც დასაქმებულთა ნაწილმა სხვა დარგებში გადაინაცვლა, ნაწილი კი ქვეყნიდან წავიდა. ველ კომპანიას რა თქმა უნდა მოუწია გადახედვა შრომის ანაზღაურების, გამომდინარე იქიდან, რომ ну გაზვიდა რა თქმა უნდა ცხოვრება, ну ინფლაციის ფაქტორიც რა თქმა უნდა დოლარის კურსით ასევე მონაწილეობს ამ გაზვირებულ, ასე ვთქვათ, პროდუქტებში და სერვისში. თუმცა რა თქმა უნდა ბევრმა კომპანიამ, ალბათ უმეტესობამ, ეს ვერ შეძლო. ბოლო თვეები განსაკუთრებით შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ იყო ხელის შემწყობი იმისა, რომ ეკონომიკური აქტიურობა, ასე ვთქვათ, გაზრდილიყო,
საქართველოში და შესაბამისად ამას რა თქმა უნდა თავისი ეფექტები მოყვება. თუმცა დანიშნულოვანია შემდეგ ვთქვათ თვეებში, შემდეგ წლებში რამდენად როგორც მინიმუმ შენარჩუნდება და გაიზრდება დინამიკა, გაიზრდება ეკონომიკური რა თქვათ სვლა. კადრი ორ ნაწილად იყოფა ჩემთვის პირადად რა. პროფესიონალი კადრი და უბრალოდ კადრი, ვისაც უნდა ვასწავლოთ და მე უნდა გახდეს ეს ადამიანი პროფესიონალი. ორივე ნაწილში არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ აი მიგრაციაში მიდიან, იმიტომ რომ პანდემიამ ძალიან დააზარალა ეს თომარ მასპინძლობის სექტორი და აი ლოკდაუნის პერიოდებში ადამიანებმა ალტერნატიული გზები იშოვეს. შეიძლება ფინანსურად უფრო ნაკლები შემოსავალი აქვთ ვიდრე ჰქონდათ, ექნებათ დაუშვათ თუ სარესტორნო თუ სასტუმრო სეგმენტში, მაგრამ რატომღაც უფრო დაცულად გრძნობენ თავს, იმიტომ რომ იმ სექტორებმა, რაზეც საუბრობ ეს მაღაზიები არის, სუპერმარკეტები არის, იმათმა იმუშავეს პანდემიის პერიოდში, ჩვენ ძალიან მკაცრ პირობებში ვიყავით, ამიტომ პრობლემა რა თქმა უნდა არსებობს. საშუალო ხელფასის პარალელურად უკვე ოქტომბრიდან საქსტატი ხელფასებთან დაკავშირებით კიდევ ერთ სტატისტიკურ მონაცემს გამოქვეყნებს, მედიანურ ხელფასს. ეს მაჩვენებელი ეკონომისტების ნაწილის შეფასებით ანაზღაურებასთან დაკავშირებულ სურათს უფრო რეალურად აღწერს, რადგან მასში არაა გათვალისწინებული ისეთი მონაცემები, როგორიცაა მაგალითად მოქალაქეების მცირე ნაწილის მაღალი ანაზღაურება ან პირიქით ყველაზე დაბალი ხელფასების მაჩვენებელი. შესაბამისად მოსალოდნელია, რომ მსგავსი მეთოდოლოგიით დათვლილი მაჩვენებელი საშუალო ხელფასის მონაცემზე უფრო დაბალი იქნება. და ბოლოს კაცების და ქალების საშუალო ხელფასსაც რომ შევეხოთ, 2022 წლის მეორე კვარტალში დასაქმებული ქალების საშუალო ხელფასი 1240 ლარით, ხოლო კაცების 1828 ლარით განისაზღვრა. შესაბამისად კვლავ ნარჩუნდება ტენდენცია, როდესაც მამაკაცების ხელფასები ფაქტობრივად ყველა სექტორში აღემატება ქალების ანაზღაურებას.